საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. ესე უმახიანად ერთი რა. ნეილას ელაპარაკება. არა, მაკა ელაპარაკება არის, რასაც მე ვაკეთებ ახლა და ის არის ყვირილი და ღრიანი. რაო ლეილა, კარგად მართავ? ლეილას რა უჭირ, კაცო დედოფალივით არის. ხელის გულზე ყავს შმაგის. ჩემსავით კი არ არის აქ შრომით, წელი რომ აქ მოწყვეტილი. ლიეტუვაში არის ხო უკვე? ხო, რაღაც დაპირისპირეთის ქვეყანა, რაღაც ეგეთი რა. ხო, ლიტვა. მოიცადე ლიეტვა თუ ლიტვა? ის და იგივეა, ლიტვა და ლიეტუვა. აი მე გადაგრებენ პირდაპირ, რითი გაართულო ყველაფერი და გაუმწარო ხალხს სიცოცხლე იმაზე ფიქრობენ, ახლა აი ლიეტუვა რითი ჯობია ლიტვას მაგალითად. არ ვიცი დედა რითი ჯობია, მაგრამ ეგრე ქვია. და შმაგინ რაო? კმაყოფილი ვარ, რომ? მე გადასარევად. შმაგი ძალიან ჭკვიანი და მშრომელი ბიჭია, მაკა. ზუსტად იცოდა რომ მიდიოდა, სად მიდის, რამდენი აქვს ხელფასი რა თანამდებობაზე. აბა. კაია. ცხონებულ კაკოს გავს. კაკო, მაშინ ასე არ იყოს საზღვრები, თორე არც ეგარ გაჩერდებოდა აქ. ამისთვის რა მნიშვნელობა აქვს საზღვრებს? მთავარია საძინებელი აბაზანის გზა იყოს თავისუფალი. დილამ შვიდობის ახალბატონო. მე რა გეჩქარება, დედა, შენთვის ერთი 3 საათი კიდევ დილაა. მიყვარს ესეთ კარგ ხასიათზე რომ მიგიწევთ. აი მე რა მომისაჯეს, ღმერთო რა მომისაჯეს. ჯერ ისე რასაყურებელი იყო, მთელი დღე რო გასული იყო და ეხლა ამის ყურება შეიძლება როგორ გორაობს ახალგაზრდა კაცი მთელი დღეები ლოგინში. აი დედა, 17 წლიდან მუშაობს და ეხლა რა მოხდა ცოტა ხანი რომ დაისვენოს. ცოტა რამდენია, მაკა 1 წელი? 1 თვე. შენ ჩათვალე რომ შვებულებაშია. მე შენი ხათრით როგორც გინდა ისე ჩავთვლი რა. მაგრამ იცი რა, აი შმაგიმ სანამ კარგი სამსახური არიშობა, მეორე ბავშვზე არც უფიქრიათ. მეორე სელუდებია? აბა რა უნდა ლეილას იქ? ეს ძალს აქვს წოლითი რეჟიმი და იმ პატარას ხო უნდა მიხედვა. რა ქნას ლეილა? რა საყვარელია ლეილა? ვაიმე, მე ზუსტად ეგრე მოვიქცეოდი სხვათა შორის. იმიტომ რომ შენ საყვარელი ხარ. ძალიან გემრიელი ქადა გამოვაცხვე დილით და ჭამე იცოდე ისე არ წახვიდე. და იმასაც დაუტოვე ცოტა. ოთლად ლოგინში ნუ მიართმევ, ადგეს გაინძრეს ცოტა. აურა საყვარელი ხარ, ყოველ დილით ყავას რომ იმზადებ. არ საუზმობ, თორე ბუტერბროდს გაიგებდი. ციხეში სუმაგაზე ვფიქრობდი. აუ, კაი, ნუ გამახსენებ რა. რა, ბუტერბროდს? ციხეს, ლევან. კაი, ხო, სხვა რამეზე ვისაუბროთ. კაი, მეჩქარება ეხლა. ჯერ სამსახური, მერე ლექციები. ჩემი დაკავა. და დაწინაურებული. ო, შემოვიწყდება, რომ ახალი სამსახური გაქვს. ნუ ძველი სამსახურის ზედა საფეხური. ზედა საფეხური. კაი, გიოს ხომ მიხედავ დღეს მე არ მცალია. რაზო უნდა მემხანო? კაი, მართლა ეხლა არ მცალია. კარგი ხო, მე მცალია ერთი მრეცხავი კაცი. სოფლიოში ყველაზე სიმპათიური მრეცხავი. წესით აქ უნდა მაგუც. უკეთესად შეიძლებოდა, მაგრამ არა. კაი, წავედი მეჩქარება. შენ წახვალ, მე დავრჩები და მოვიწყე. ჩემი საწყალი მრეცხავი. კარგად.
ნინი დაგვაგვიანდება და ვეღარ ვიყიდით მერე ფანკრებს. სანდრო, მა დროზე თორე გაგიცივდა მოკვერცხი. იცი რა? ამ ხადე თავი გირიდან ამშენიერებო კვერცხით, თან დამწვარით. და იცი რა მაინტერესებს? ცოტა მურიდება არ უნდა გქონდეს. იქნება მძინავს. აი როგორც ფოცხვერის ნადირობა არ უნახავს არავის, ისე არ მინახავს მე თქვენი ძილი ქალბატონი. მოუგებ ამას სიტყვაში თუ რა. ყავასინებებ თუ ჩაის? რა ვიცი, ჩემ ჭამე ამშენიერებო კვერცხით და ჩემთვის მარტო ადუღებულ წყალს იმედე. რატო? შაქარსაც. ჩემს მოტანილს სხვათა შორის. აი მეც გამიკვირდა შაქარს სიტკბო რატომ არა აქვს თქო. ნინი, ბები, შენ კიდე არ ახარ მზად? კარგი რა მამა რა. არ მინდა სკოლაში წასვლა. არც მე. რაც მამა, ის შვილები. რათ უნდა თამათან სწავლა, ან შრომა? ბებო, როგორ არ მინდა სწავლა? უბრალოდ ქართულში მაქვს საკონტროლო და მაგითო. მამა, როდის იყო გეწაძეები საკონტროლოს გავუბოდეთ? საშინელი ხარია. აუ ხომარს ვაი, ქერცმენი ალქაჯი რასაც ქვია. ნუ, იღებავს ალბათ, ხო? არავინ არ მოყვარს. ყველა შვიდებს დაგებს უწევს. ალბათ იმსახურებთ. ქერათმიანი და თან ალქაჯი, რა უცნაურია რა. მა არ წავალთ ხო? არა მა, მიდიხარ. მე დედას დაურეკავ და თუ კია, ხო დაგწოვე? არა მა, არ შეიძლება. ესეთ ადამიანებთანაც უნდა შეეჩვიოთ ურთიერთობას, რომ ერთმან უკნას დაეგეთ და თანაცხოვრება რომ მოგიწიოს. მე რა შევებით? და რატომ დავიცხოვროთ? რა ვიცი მა, რა არ ხდება ცხოვრებაში. Ой, მე ხოდე ეკლავე. ვამქელა ფილცა გებდი, ჩემი ვეფხვი. მე ვეფხვე გენოტია. რატო ჰენოტიდე? ვეფხვე უკვე საყვარელია. არა, ორივე საყვარლები ხართ. ეხლა ჯარჯი შეეჭავს, მერე დააბოყინებს, დავაცინებ და შენ მოგეფერები ბევრს. მეც რომ მინდა ბოყინდა მე რომ შია. არა დე, დიდი ბიჭები არ აბოყინებენ. მაგრამ ხო შიოთ. ხო, მარიამს უთქვა და კვერცხი შეგიწევს, ხო? მარიამ, მოდი რადე. ხო, დე რა იყო? მეტი გეხოცები, მათ ეს ძალიან შია და კვერცხი შეუწვი რა. კაი. შენ მეტი მარიამს მიეხმარე. არ მინდა ჯაჯუს ჭამას მინდა უყურო. ჭამე ბიჭო, პატარა ენოტო. არა დე, ეგრე შეეშინდება. რა იყო დე? აფაზე ხელი დავიწვი. ვაიმე, მტკივა. მიდი ციწყალს შევაშველი და მალამოს წაკისვა, მიდი. მაგრამ შია. ვაიმე, მაცა. შენი გულისთვის ხელი დავიწვი, აუგე. ვაიმე, კოტიკო მიშველე. აიქო, მათი რა. ამბავი. ერი დაიწყალია. ჭამს და მოშუდა და მარიამა ხელი დაიწვა. კოტიკო გეხვეწები მალამო წაოსვი რა, მე ამას გავიყვან ცოტა ხანში და მათის მივხედავ მერე. ჯერმე. მე შენ მოხედავ მამიკო მე გამომწე. დედა მინდა. სასწრაფოდ. ძიძა. ვაიმე მიშველე. ჩუ ჭამდე. კონსტრუქტორის მაგი და ფანჯრიდან მოშორებით. გაზაფხულზე ასე ჯობს თურმე იქ კარიდან მეტ ენერგიას იღებს. ვაი, გადამრევს ეს ქალი თვითონ იგონებს ამ სისურველი ერთო დადის რამე წრეზე. რატო ეხლა არის ამაში რაღაცა ლოგიკა? იმაში რა ლოგიკა არის ხარ და ფიც არ აძლევ. მოდი ამათქებინე. აი მე რატო დავათრევთ ამავე წინ დაუკან? ეს იმიტომ რომ გაზაფხულ ზამთრის აურით არ შევუშვით. და რა მოგვივა? აი ეგ მარიას კითხე. არა, არაფერი არ მოგივატოთ. უბრალოდ მეტი ყვავი და ბარაქა გექნება. გაგაგიჟა ხო შენც? არა, ძმაო, დამაჯერა. თავიდან მე თქვენსავით მეგონა, მაგრამ მანქანაში რომ აურის გამწმენდი დამიყენა და გრიპი აღარ მომკარებია, აი მაშინ მივხვდი რომ ფენშუი სასაულია ძმაო. კი, საოცრება, ჩინელებმა მოიგონეს ფენშუი, მაგრამ იმას ვერ ხვდები არა კორონავირუსს მაგით ებრძოლო. შენ და მარიამ მიხვდით მარტო. აბა რა ხდება ჩემი ყველაზე გაზაფხულური სტაფი? ჭიგჭიგებს. კოჩა?
ავეჯიც კარგად დაგილაგებიათ. მაკუნა. ეს მაგიტა. ცოტა ფანჯარასთან მიწიე. სტოპ, საკმარისი. კაკია. გადავჭით მქონდი, შეიძლება დავიწყოთ მუშაობა. ჯერ ერთი პატარა დეტალი და მე შევდგებით. რა დეტალია? ბადრი. მე როგორ მაინტერესებს? ორ წუთში გაიგებთ. გავთავდი კაცი ინტერესით. მოითმინეთ ბატონო ვანა. ვითმენ ბატონო, ვითმენ, სხვა რა გზა მაქვს ახლა. არ მინდა ჩემი სულსწრაფობით აურა კიდევ უფრო ზედმეტად დავწაბო. ბადრი. ოჩახ, შემოდი. ხოკარია. მაგ ფანჯარასთან ჯობია. ეს მორი რა გვინდა? ბატონო ვანო. ეს მორი. როგორც თქვენ მას აგდებულად უწოდებთ. ბედნიერი დღეს და სუფთა აურის ხეა. დიახ. წავიდეთ ბადრი, შეხვედრა მაქვს. აბა, გაიღიმეთ და იმით შევდექით მუშაობას. თამბრი პოზიტიურად გაიღიმე. პოზიტიურად. კარგები ხართ? კარგად. სწორი მიმართულებით ვიყიმი. თუ ფანტავ კარგაურა. მე რითვერ გამოიძინა ამ კაცმა რა. აჰა, ყველა ოთახში შუქია. მე რატომ არ მაქვს? გაკითხვა აქვს მანანა? დედა ზაზა ჭკუიდან ვარ შეშლილი ოთახში. შუქი არა მაქვს მეთქი და შეღადაო. აკი დაწყნადით, ნატურა გადაიწვა. ყველა ერთად გადაიწვა? ალბათ უხარისხო მიყიდე და იმიტომ. როგორ გეკადრებათ ყველა ერთნაირი ვიდიდე? აბა ჩემთან რატო გადაიწვა? ბოდიში. ავა, როგორი განათლება გინდათ ქალბატონო მანანა? თეთრი ცივი თუ თბილი ყვითელი? და აქამდე რა მქონდა? ცივი? მაშინ იყოს ახლა თბილი. აი, რა კარგია, მაღალი სიძე რო ყავთ, ხედავთ როგორი პრაქტიკულია? აბა, ანთით. აუ, აბალია. კაი, გამორთვით. აბა, ეხლა ანთით. ზოგს დაბალი სიძე ყავს, მაგრამ ოქროს ხელება. სად ვიდიხარ, ბიჭო? ფაზა დაკარგული ეტყობა ქალბატონო მანანა და აქ მე ვერ დაგეხმარებით. და ეს უნდა დამტოვოს სიბნელეში, თვალები რო გამოვითხარო. როგორ გეკადრებათ უწინამთ საკუთარ თვალებს დავიჩიჩქნი ჩემივე ხელებით. გამოვიცვლი და ელიავადან ამოვიყვან. კარგ ელექტრიკოს თქვენ რომ მოგეწონებოთ და შეგეფერებათ ისეც. არ დამანახო აქ ელიავას თვითმარქვია უწოდინარი ელექტრიკოსების ზაზა. აი ეს ელიავას ელექტრიკოსებმა არ გაგიგო. სად ვიშოვე ახლა მე დიპლომიანი უმაღლეს დამთავრებული ელექტრიკოსი ქალბატონო მანანა. ისე ერთს კი ვიცნობ. აი შვეიცარიაში დიდი ადრონული კოლაიდერი როა, ხო იცით? მაგის დაპროექტებულია. მაგრამ პატარა ნატურის გამო როგორ შევაწოხო ახლა ამ ხელაგაცი, ა? იცი რას გეტყვი? შვეიცარიას თუ დაეხმარა, არც მოხვა სიტყვის უარს. წადი დაურეკე. ვაიმე რა მოხდა? ეს რა დაიწყო? დაწნარდი დამშვიდობანი გალერეა. დიდების სკოლაში დავიდნენ. ათე ჩემი ტელეფონი აქვს და თამაშობს. ჭარჭი წერს და არტილის. ენდ საუბრობს და ათიცი ეს ეს უნდა გიგულებ.
აი მე ძალიან გავსუქდი ხო? ახსუქდი კი არა. დედამიწაზე არ გადის შენის თანალამაზი ქალი. ყოველ შემთხვევაში მე ვერსად ვერ ვნახე. აი მე როგორ მიყურხარ კუცი? აი მეც რომ მიყვარხარ ნათი. და ასეთ გადაღილს რომ მე არ გიყურებ, მგონი რაღაც მოგიფიქრე. რა? რა და? მგონი ძიძავიშვილი. მართლა? სარდვი? აი მე ხო იცი კოტიკო სახლში ყოველას ვერ შემოუშვებ. რას ამბობ შევზარი თელი ქვეყანა რომ პატიოსანი ადამიანი მენახა. რას ამბობ? შენ შორენას იცნობ? შორენა. ჩემი გარებიზეშვილის კუკურის შვილი. კუკური ვიცი ხო? აი როგორიც კუკურია პატიოსანი სუსტად ისეთი შვილი ყავს. მერე? რა მერე? ამ გოგოს თურმე ბიოქიმიური ქონია დამთავრებული, ძალიან ნაკითხი განათლებული გოგოა. მაგრამ რა დინა? სამშობლო ვერსად ვერ ნახა. ვიღაც უნდა ეხლა მეცნიერი. მაგას არ ვიძახი ნათი, არა და მაგან რო ჩააბარა. იქით ფერო გუგუნებდა, აქეთ მეტალურგიული. მაგრამ ამ გოგოს ბედზე ყველაფერი გაჩერდა მაშინ. ფეროც? გონი ფერო ზუსტად ავის, მაგრამ ის კი ნამდვილად ვიცი რომ შორენა ეხლა უსამსახუროდაა და ძიძობაზე დავითახა. აი მე აურა კარგია კუცი. და ხო ნამდვილად სანდოა. კუკურის გოგოზე მეკითხები? აი მე ხო რა სისულელე ვიკითხე ხა მაპატი. უბრალოდ და როდის მოვა? როცა დაურეკავთ. ხო ვთქვათ? მიყოს. უხერხულია გველოდება და დაურეკავთ. აი შენ გაიხარე კუცი როგორც მე გამახარე. აუ ერთსაც კითხავ რა. ხო ნამდვილად შემოიშვება სახლში? კუკურის გოგოზე გელაპარაკებინე. ხო. აი მე ჩემი ზრუნველი კუცი. აი. აუ ძალიან ზაზა! ზაზა! ბატონო, ნუ დავიღუპეთ რა. მე დიდი ხანია, მაგრამ თქვენც ჟორამ თქვა დღეს ბერაო. აუ, არა რანაირი კაცია, რამდენი ბოდიშები მიხადა. ქალა გარეთვარო თორე თქვენო უშუქოთ როგორ დაგტოვებდითო. აი, სხვას ვედარდები და შინაურს ფეხებზე ვკიდი ვარ. თქვენ ხომ თხოვეთ მე მოვაგვარებ შეეშვიან საქმესო. მერე? მერე? მე ქალის ჭკუაზე უნდა იარო. მართალი ხართ, არ უნდა ვიარო. ზაზა, გაინძები ხა, მიდექი, მოდექი, თორე გავჭირდები ნამდვილად რა. ოპო, ეგ არ გნათ ქალბატონო მანანა. ახლავე მიხედავ საქმეს, დათოს დაურეკავ. ეყოლება ვინმე კარგი ელექტრიკოსი. აი ეგ ჭკვიანურია, ხო შეგძლებია? ეგ ისეთი ბიჭია, ნამდვილად ეყოლება ვინმე. დათიკო რა ვახარ? კარგია, შენა? მე ვერ ვარ კარგად. ცუდი ამბავი გვაქვს ბიჭო. რა ხდება, ბიჭო? რა და ქალბატონ მანანას რას ამბობ? როდის, რა დაემართა? ოთახში დაეკარგა ფაზა. ხოლე გამიხეთკე რა. ო, ამ შენს კაი ტიპი ხარ. რამე რო ყოფილიყო, ეგეთი ხმით აგირეკავდი, აფიშებს გავაკრავდი. თელ ქალაქში. მე რა მაიმუნი კაცი ხარ, ბიჭო, რა გიყო ეს? სერიოზულად, მართლა დღესვე უნდა მიშველო. კაი ელექტრიკოსი მჭირდება. თან დღესვე. თან დიპლომიანი. შენა და ფინანსისტის დიპლომით რო იყოს და ნახევარსაათში წავა? ვა, ეს საქმეც იცი? სტოკჰოლმის საჯარო სამსახურების ნახევარი ჩემი გაყვანილი ქსელით მუშაობს, კსტაცი რა რო ისოდე რა. ჩვენ ბოდიში ძმაო. დაგახვედრო რამე? არა, არაფერი 40 წუთში ვიქნები. პამპერსი უნდა აუტანო ბავშვს, ყველაფერი მაქვს. გაიხარე. აი, ამას ქვია ოჯახის კაცი. ხანდახან კარგი მეგობრისგან შენც რომ ისწავლო რამე სირცხვილი კი არ არის. მე აი არ გადამდის რა ყელში გიორო არ არის ვერ ვჭამ. ხო და ისწავლის ახლა ჩინურს და მაგას არ გადაუვა ბრინჯი ყელში ბებორო არ ჭამს. რაჭამი გაუშვიდე. რა ჭამა? აჭარული ჭამა ჩინურამდე. აი მე რატო უნდა ჭამოს? აი ვიღაცის მუტიტყნილი აჭარული გამაგებინე. აი შენ რატო უნდა ჭამდე ქუჩაში? რა ვიცი, ხო იცი მე გადარბენა მაქვს. ლევანი ბავშვს დასდევს და ნუ ვინ უნდა გააკეთოს საჭმელი. მე რას ვაკეთებ აქ?ისთვის ვარ? სულ ხო აქ არ ვიყენ ქალბატონოთი. ხო და აი ხლა ისეთ რაღაცას გთავაზობთ. აღარ დაგჭირდებათ სირბილი. რას? ელენ, რაღაცას გეტყვი დედი, ოღონდ არ გავრასდე, ძალიან გთხოვ. შენ ხო იცი რომ რაც გვაქვს, ყველაფერი შენთვის გვინდა. შენთვისაც. მადლობა ქალბატონოთი. არ უნდა ეხლა ამას მადლობა ბოდიში. აკრიფეთ, ბარგი
და გადმოდით ჩვენთან. ეს სახლი ყველას ეყოფა. ბატონო მურმან, აი, ცოტა ხანი თუ გვაცდით, ჩვენც მალე გავფართავდებით რა. ლეონ, ყველაფერი გაფართოება ხო არ არის? სახში უამრავი საქმეა, საჭმელი, ბავშვის გასეირნება, ყველაფერი შენ ხო არ გააკეთებ? ნუ, პრინციპში მე ლაითი გრაფიკი მაქვს. და მე საერთოდ არა მაქვს გრაფიკი. ჩემი გრაფიკი თქვენ ხართ. აბა, რა სიტყვი? არ ვიცი, არ მინდა შეგაწუხოთ. ვიცი ახლა გიორგი რო შენთან ცხოვრობს, გაწუხებს? არა, არ მაწუხებს, მაგრამ ხო და არავითარი მაგრამ. გადაწყვიტე. როგორ ჩენით? ვაი, როგორი სიძე ყვა. ვაი. ნუ ერთის. ხო. ეგეთი არაფერი მინახავს. ვერ გავიგე როგორ არის გაკეთებული გაყვანილობა. აი გაანები თავი ჩამოდი, მოვა ხა კოტე და მიხედავს. ჩამოდი. არა და მაგარის რანი. მოვიდა. გამარჯობა ქალბატონო ვანანა. გამარჯობა კოტიკო მოგზარდი. მადლობა. როგორ შეგაწუხეთ არა? დავზანი ქალბატონო. თქვენ მხოლოდ დარიგეთ და თქვენთან ვარ. აი ხუთი შვილის მამას კიდე ჩვენ გაგლებართ. დაშვებია პატარები. აქ ნაფთვის მაგლით კარგად არის. გამარჯობა. გამარჯობა რა. დათოს ისნო. აბარა. როგორ? ამბობი და ფაზა დავკარგეთ. ჩთა რა არის უცნაური? სულ თითო წვერი შემოდის. ხო, ეგრეა ხო, ყველა დაშენებულ ახალ სახში ეგრეა. მართლა? აბა შენ აქ სტავ ხოლმე ხო არ გონია ძმაო, ეკონომია. აი, მიუშვი. მიდი აბა მიხედეს. აბა ბიჭებო. დავასკან. საზრდათ. აბა ცოტა ქალბატონი. მანონას დამადობით ჩვენს დედიკოებს გამომიჩოს. მეთქმა ბედნიერება და დღეგრძელობა მისცეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბიჭებო. დღეს ეს შუქი ჩვენ რომ არ გაგვეკეთებინა, მე თავს არ ვიცოცხლებდი. და სანამ ცოცხალი ვარ, მე ვაძლევთ პირობას, რომ ჩემს ერთადერთ და განუმეორებელ სიდედრს ეკნება ყველაფერი, რასაც მოისურვებს. ქალბატონო, მაგივრჩით. ამდვილი საარაგო სიყვარულია თქვენი სიზის მხრიდან. აი, საზის ზღარი ბიჭია ეს რა. მოხვედი დედიკო? კი დედა მოვედი. აი მე რა კარგია რომ მოხვედი. აქ ისეთი საგჟეთია. და მეც ისეთი დაღლილი ვარ, რომ ეხლა შეიძლება ხელში ჩაკავდე. სტუმრები ყავდა? უფრო ხელოსნები. რაღაც ფაზა თუ რაღაცა დაიკარგა სახლში და აჰა. მე იქეიფეთ ამის აღსანიშნავად. ნუ მთლად ხელოსნებიც არ იყვნენ. დათო და კოტე გამოიწახა ზაზამ. გასაგებ. და თვითონ სად არის? სად იქნება? სასწრაფოდ დაწვა, იფიქრა ვინმე რამე არ დამავალოსო. ნასვამია და არ გააღვიძო შენ. მე ძალიან კეთილი ხარ. მაინც? არა, ძალიან კეთილი ხარ. მიდი დაწექი დაისვენე. მე მივხედავ აქაურობას. კაი წავალ რა. მაინც ხო არ მოგეხმარო? არა დედა, არ მინდა მოხმარება. მიდი შენ დაწექი. აუ ბუდიში რა, ცოტა მეც დავლიე. კაი, არა უშავს. მიდი. როგორ დამეტანჯე. არ დავტანჯულ ვარ დედა, არა. მიდი დაისვენე. ჩემი დასვენება იქნება, ჩემ ქმარს რომ მიუწვევი გვერდზე მაშინ. მოდი ჯერ მარტო წამოწექი. ისწავლა ეხლა ბაიმუნობები თავის კბრისგან. კაი, მიდი კოცნი, მიდი. მეც კოცნი დედიკო. როგორც ჩანს ფენშუი დღეს მხოლოდ ალაგებას თავაზობს. ვაი. აი ეს არის სამი კაცის გაკეთებული საქმე.